Ფილოსალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები დღეს ერთმანეთს ფეხბურთში შეეჯიბრნენ. ზუგდიდში ყოველწლიური ტურნირი ჩატარდა, რომელიც სამოქალაქო დაპირისპირების დროს დაღუპული პოლიციელების გელა ნიჟარაძის, კოტე ქოჩუასა და ჯემალ თოდუას ხსოვნას მიეძღვნა. შეჯიბრებაში ზუგდიდის პოლიციის რაიონული სამართლოს გუნდმა მოიპოვა გამარჯვება, გამარჯვებულებს ტურნირის თასი სამახსოვრო საჩუქრებთან ერთად გადასცეს. ჩვენი ქალაქის მყიდრი იყო სამივე. მათი მუშაობა ყოველთვის გამოირჩეოდა როგორც პოლიციელების, როგორც ადამიანების, როგორც ხალხის, როგორც ქართველების. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აგერ მეუღლესთან ერთად, მეუღლესთან ერთად მოგვეწყო ეს ტურნირი.